გამარჯობა, გაგაცნობთ 25 ნოემბრის ამინდის პროგნოზს. ქუთაისში მზიანი ამინდი არის, მოსალოდნელი ტემპერატურა დღის განმავლობაში პლუს 14 გრადუსი იქნება, ხოლო ღამით პლუს 5 გრადუსამდე დაიწევს. დედაქალაქშიც მზე იქნება ჰაერის ტემპერატურა დღისით პლუს 10 გრადუსი იქნება, ღამით პლუს 1 გრადუსამდე დაიცემა. გორში 10 გრადუსი ასევე ნავარაუდევი, სამტრედიაში პლუს 14 გრადუსი იქნება დღისით, ღამით პლუს 6 გრადუსამდე დაიწევს. ზესტაფონშიც მზიანი ამინდი იქნება, პლუს 12 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, ხოლო ღამით პლუს 3 გრადუსამდე დაიწევს. ბათუმში პლუს 15 გრადუსია ნავარაუდევი, ბაკურიანში მინუს 5 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, ხოლო ღამით მინუს პლუს 1 გრადუსი. მესტიაში მინუს 10 გრადუსი იქნება დღისით, ღამით მინუს 8 გრადუსამდე შენარჩუნდება ჰაერის ტემპერატურა, ზუგდიდში პლუს 14 გრადუსია მოსალოდნელი, ხოლო თელავშიც მზე იქნება, პლუს 10 გრადუსი იქნება დღისით, ღამით პლუს 2 გრადუსამდე შენარჩუნდება ჰაერის ტემპერატურა. რუსთავში პლუს 11 გრადუსი იქნება, ახალციხეში პლუს 9 გრადუსამდე დათბება ჰაერი, ხოლო ბორჯომში პლუს 10 გრადუსი იქნება დღისით, ღამით 0 გრადუსია ნავარაუდევი, მარნეულში პლუს 8 გრადუსი იქნება, რაც შეეხება ჭიათურას, ასევე მზე იქნება, პლუს 12 გრადუსი იქნება დღისით, ღამით პლუს 1 გრადუსამდე დათბება ჰაერი. მომდევნო 5 დღის პროგნოზი ქუთაისში ასეთია. ასეთი ამინდი არის მოსალოდნელი 25 ნოემბერს საქართველოში. ამინდის პროგნოზის ნახვას ჩვენ საიტზე, ნეგატივი ჯიზა შეძლებთ, მეკი ამით გემშვიდობებით, ნახვამდის.